ნაწილი რობოკოპების რჩება კვლავ რესპუბლიკის მოედანზე, თუმცა ისინი ახლა გადაადგილდებიან, არ ვიცი რამდენად აღქმადია კადრში, გადაადგილდებიან თითქმის ყველა პერიმეტრზე, ცდილობენ რომ ყველა ჩიხი და გასასვლელი დაიკავონ, რომ აქციის მონაწილეებმა, მშვიდობიანმა დემონსტრანტებმა ვერ შეძლონ დატოვება ტერიტორიის. ყველა ჩიხი ახლა მათ აქვს დაკავებული, აქციის მონაწილეები, მშვიდობიანი დემონსტრანტები რჩებიან რუსთაველის მეტროსთან. ხედავთ აქა განლაგებულები, საპოლიციო მანქანა, საპოლიციო ორი ავტომობილი გამოჩნდა ახლა რუსთაველის მეტროსთან, რომელიც მოუწოდებს მშვიდობიან დემონსტრანტებს, რომ დატოვონ ტერიტორია. ნაწილმა მათგანმა თავის დაღწევა მეტროში ჩასულიცა და თუმცა იქაც მოხდა რამდენიმე ადამიანის დაკავება. ხედავთ, რომ ახლა არიან სწორედ ძეგლთან ისინი განლაგებულები და ცდილობენ, რომ ყველანაირი გზით თავი აარიდონ და აღწიონ მათ და არიშლებიან, კატეგორიულად არიშლებიან, ამბობენ, რომ მშვიდობიან პროტესტს არ დაშლიან. თუ შეიძლება, რა გეგმა გაქვთ, აი როგორ შეიძლება თავი დააღწიოთ? ყველა ჩიხი ახლა, ყველა ჩიხი გადაკეტილია საერთოდ. რუსთაველიდან წამოვედით, მთელი რუსთაველი გადაკეტილი იყო. აი ელბაქიძის აღმართი, დაღმართი ვაფშე ვერსად ვერ წახვა, ერთადერთი გზა არის მაყაშვილზე ახვიდე რუსთაველიდან და ეგრეთ მელიქიშვილის გამძირზე არიან კვლავ ასევე განლაგებულები. მელიქიშვილის გამძირზეც არიან განლაგებულები და ეხლა ზევიდან ჩამოდიან მაგდონალდსის ზევიდან და მოგვიწოდებენ რომ ვიმოძრაოთ მეტროში და მეტროში რატომ ვიმოძრაოთ? იმიტომ რომ გუში როგორც მოხდა დაარბიეს ხალხი და ერთმანეთს რა ვიცი შეურაცხყოფები აყენეს, ეგრე მივაყენოთ ერთმანეთს შეურაცხყოფა და იობენ რომ ვერ დაგშალეს პროტესტი რომ მაინც გაგცა და მელიქიშვილი ვერცეთ საღამოს ვერ ვარ დაშჭირდათ ახლა ვერცეთ საღამოს ვერ აკაში მოქცევა იმაში რომ ძალიან დიდი რაოდენობის ხალხი გამოვიდა, ძალიან ბევრი ახალგაზრდა გამოვიდა და ვაპროტესტებთ იმას, რომ ჩვენ გვინდა მშვიდობიან ქვეყანაში ცხოვრება, ჩვენ გვინდა ერთმანეთი გვიყვარდეს, ერთმანეთი გავქონდეს და ერთმანეთს პატივს ცემდეთ და ერთმანეთის სიტყვა და ერთმანეთის გულისტკივილი გვესმოდეს. ესენი კიდე დღეს აქედან გამოქცეულ ხალხს კიდე მეტროსკენ მოუწოდებენ, რომ აი უბრალოდ უკნია გვიწოდებენ, რომ მეტროსკენ ჩავიწიოთ. რატო უნდა ჩავიწიოთ მეტროსკენ? რომ როგორც გუშინ ეხა რაღაც ფაქტები იყო ისეთი, რომ დაარბიეს და რაღაც ხალხ შეურაცხყოფა მიაყენეს, ეგეთი შეურაცხყოფა და ეგეთი დანაშაული და ეგეთი ცემატყება გვინდა რომ ავიტანოთ? არასდროს არ ავიტანთ ამათ, არასდროს არ გავხდებით რუსეთი და არ გვინდა რომ რუსეთი გავხდეთ. და აი უბრალოდ გვინდა რომ მშვიდობა იყოს. ამათაც პატივს ცემთ და ვიცით რომ თავის სამსახურებულ მომავლებას ასრულებენ, მაგრამ არა ისე ანდარისწორება აქციის მონაწილე და არა ისე რომ მიგვითითონ იქ სადაც გაგვისწორდებიან და სადაც უფრო უკეთესად მოგვიდგებიან და არა ისე რომ გავექცეთ და ამათ რაღაცა არ დავაშავებინო თავისი თავი. მიყვარხართ ქართველები და გავიმარჯოთ ყოველთვის და რა თქმა უნდა დაუჩებით და ყოველთვის გავიმარჯოთ და ყოველთვის სიმიური და გვიყვარს ერთმანეთს და ჩვენ საქართველოს. შვიდობიან დემონსტრანტებს, მადლობა. გავიტანთ ერთმანეთს და ყოველთვის გვეყვარება ერთმანეთს. შვიდობიან დემონსტრანტებს, აქვთ ესეთი გეგმა, არ უნდა დაიშალონ, მათ აქვთ ლეგიტიმური უფლება იმის, რომ შვიდობიანი პროტესტი მოაწყონ სადაც უნდათ, ნებისმიერ ტერიტორიაზე და როგორც თავად ამბობენ, ისინი რჩებიან. მათ ჰქონდათ გეგმაში მელიქიშვილის გამზირისგან გადაადგილება, თუმცა ახლა გადაკეტილია მთელი მელიქიშვილის გამზირი. კოსტავას ქუჩაზე არიან განლაგებული სპეცდანაყოფები, უწოდებენ სპეციალურ საპოლიციო ავტომობილებიდან რომ დატოვონ ტერიტორია და მიუთითებენ დემონსტრანტებს, შვიდობიან პროტესტის მონაწილეებს რომ ჩავიდნენ მეტროში. თუმცა როგორც მოისმინეთ დანებებას, ახალგაზრდები არაპირებენ, ახლა ისინი რუსთაველის მეტროსთან არიან განლაგებულები და ელოდებიან როდის დაიხევს უკან სპეცრაზმი და ამის შემდგომ მათ მშვიდობიანი ფორმით გააგზელონ კვლავ. ასეთი აქვთ გეგმა.